ძალიან მნიშვნელოვანი როლს ასრულებენ და ჩვენთანთან მუშაობენ ამ სკანდალზე. შეიძლება ჩვენ შევძლებთ რომ ტურიზმის სფეროში ნამდვილად ძლიერი სამოდელო ხელმძღვანელს ამასაც ძალიან დიდი პოტენციალი გააჩნია. აქ წარმოდგენილი სამ რეგიონში მარტო 10 წელია დავდივარ და ვფიქრობ სხვადასხვა კუთხით მივეხმაროთ მოსახლეობას. ეს დაფუძნდა დანიშნულების მართვის ორგანიზაცია, რომლის მიზანიც არის სამეგრელო ზემოსვანეთში სახელმწიფო და კერძო სექტორის ერთობლიობით ანუ ერთად ყოფნით მოხდეს ტურიზმის განვითარება. ანუ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბოლო ორი წელია ნელ-ნელა ხდებოდა ადგილობრივი, ასე ვთქვათ, მოთამაშების ამ პროცესში ჩართვა. ჩვენ როგორც დონორი ამ შემთხვევაში წარმოადგენ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს და ჩვენი პროგრამა ზრდა ორი წელია დგას საქმიანობის უკან და ასევე გააგრძელებს. ჩვენ ძალიან შესანიშნავი ადგილები გაგვაჩნია თავის ლამაზი ბუნებით, ისტორიული შენობა-ნაგებობებით და შესაბამისად განვითარება ხდებოდა ამ კუთხით და ძალიან კარგი მისასალმებელი ორგანიზაცია შეიქმნა. იმედია ერთიანი თანამშრომლობით, ერთად მუშაობით, მოქმედებით რეგიონს გავხდით საქართველოში ერთ-ერთ უძველეს ტურისტულ ზონას. თავისთავად პლატფორმის არსებობა, რომელიც ხელს შეუწყობს კერძო სექტორის, სახელმწიფოს და საერთაშორისო ორგანიზაციების თანამშრომლობას ტურიზმის განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თითოეული დაინტერესებული მხარის თანამონაწილეობა თავის მხრივ შეავსებს ამ პროცესს და ხელს შეუწყობს მის ეფექტურად განვითარებას. ჩემ შემთხვევაში, როგორც მეწარმე, რომელსაც აქვს ეთნოსოფელი, ძალიან დაეხმარება იმ მხრივ, რომ ეს პროდუქტი, რომელიც არის უკვე მზა, მის რეალიზებაში, მის პოპულარიზაციაში.